ჩვენი ფუნქცია რატომაც ვართ აქ, ეს არის კონკრეტულად წვლილი შევიტანოთ უკრაინის წარმატებაში, რაც არის საქართველოს წარმატება. ის რაც ვიცით, ის რაც გამოცდილებაც გვაქვს, ის რაც გავაკეთეთ საქართველოში, გავაკეთოთ აქაც უკრაინაში ჩვენს უკრაინელ მეგობრებთან ერთად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ახალი თაობის, ასე ვთქვათ, რეფორმები გავაკეთოთ იმ ასე ვთქვათ განვლილი პერიოდის გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოში. ეს არის ძალიან კონკრეტული მიმართულებები, დაწყებული იუსტიციის ახლებიდან, გაგრძელებული ელექტრონული ტენდერები, ლიცენზირების სისტემები, ბიზნესის კეთების გამარტივება ზოგადად უკრაინაში, ძალიან ბევრი სფერო, რაზეც